ჩემი სოფელში წმინდა გიორგის ეკლესია. როდესაც დედა ეკლესიის ქვედით გაიბედა, ემკვიდრებოდა უფალს, რომ ახალ მშვიდობით გამშობლიანი და ჩემს შვილს გიორგის დამარტყმელო. 1991 წელი, 28 იანვარი, დედა სამშობლიანოშია. საშინა დედა ჯება. ყველაფერს იქნებ სიცოცხლე აღარდა. მაგრამ მაინც ჩემს ვეღარი ათქვა და ამ ქვეყანას მაინც მომავლენა. მამა ჩემმა კი სიხარულისგან დაიყვირა და თოფი გაისროლა. ვინ რა იცოდა, ვინ ვიქნებოდი მომავალში.